არასტაბილური ვალუტის კურსის გამო მოსახლეობა დოლარის გაყიდვისაგან თავს იკავებს. მათი თქმით, დოლარს მხოლოდ განსაკუთრებული საჭიროების შემთხვევაში ყიდიან. ინფორმაციაზე იმის შესახებ, რომ სავალუტო ჯიხურებში ვალუტის დეფიციტია, ბათუმის ვალუტის გადამცველ ჯიხურებში არადასტურებენ. დღეს მდგომარეობით ბანერზე მხოლოდ შესყიდვის ფასი აქვთ მითითებული. შეძენის ღირებულება კი ხშირ შემთხვევაში მინიშნებული არ არის, რასაც ვალუტის ღირებულების არასტაბილურობით ხსნიან. ეროვნული ბანკის მონაცემებით კი 1 დოლარის შეძენა 2 დოლარად და 22 თეთრად არის შესაძლებელი. მე გავყიდე. რამდენში გავყიდე? აი კურსი როგორცა ისე. ყველაფერმა მოიმატა დოლარი, იმატებს, ყველაფერი იმატებს და როგორ უნდა ვიცხოვროთ, არ ვიცი. ხელფასები არა, სამსახური არა. გავყიდე ახლა, ამიტომ რამე ვიყიდო ოჯახში. ვინც საქმოსანია, ის უფრო კონტაქტში შემოდიან და ვიც რო არა აქვს ერიდება ალბათ. I'm going to go to the hospital. ყველაფერი დასტაბილურდება.